არის ნომერ 17 საჯარო სკოლის დაწყებითი კლასების მასწავლებელი თამარ კობახიძე. კომპლექსური დაავადება განხორციელეს საგანში მეტეს საზოგადოება მე-4 კლასში. კლასში არის 29 მოსწავლე, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მოსწავლე კლასში არ არის. თემა გახდათ კომპლექსური დაავადების მე-4 ჩემი ქვეყანა. სამიზნით ცნება კომპლექსური დაავადების იყოს სრულობა, ქვეცნება გარემოს დაცვა, საკითხი ქვესაკითხი კი ბუნებრივი რესურსების დაზოგვა. მოსწავლეებს კომპლექსური დაავადების პირობით ევალებოდათ შექმნათ ბუკლეტი, როგორ დავზოგოთ ბუნებრივი რესურსი, წყალი, ის გახლავთ მოსწავლეთან ამოშევრებით შექმნის მათ. კომპლექსური დაავადების პირობა იყო ასეთი: შენ იცი, რომ წყალი უნიშნელოვანესი ბუნებრივი რესურსია ყველა ცოცხალი ორგანიზმისთვის, იცი, რომ ზოგიერთ ქვეყანაში სასმელი წყლის პრობლემაა და წყლის მარაგი ამოუწურავი არაა. მოიწია ინფორმაცია რაგზეს გადისწყალი, სანამ უკანი ჩვენ სახლამდე მოაღწევს, რა რესურსი, ბუნებრივი, ადამიანური, მატერიალური იხარჯება ამისათვის. მოიფიქრე, როგორ დაზოგოს თითოეულ ადამიანს სასმელი წყალი ყოველდღიურად. შეფასების კრიტერიუმები, რომელიც სამიზნეთების კვიდრი წარმოადგენდნენ, გამომდინარეობს, ის არის: რატომ უნდა ვიზრუნოთ წყლის დაზოგვაზე, როგორ უნდა იზრუნოს ადამიანებმა წყლის რესურსის დაზოგვაზე და რატომ არის საზოგადოების თითოეული წევრი საზრუნავი ბუნებრივი რესურსების გონივრული გამოყენება. საკვანძო შეკითხვა: რატომ არის მნიშვნელოვანი რესურსის დაზოგვაზე ზრუნვა, როგორ გადმოვცე ბუკლეტის მეშვეობით რესურსის დაზოგვის აუცილებლობა. კომპლექსური დაავადებაზე მუშაობა მიმდინარეობს 2 ეტაპად. პირველ ეტაპზე მოახდინე კომპლექსური დაავადების პირობის გაცნობა. და პირობის გაცნობისთვის მოახდინე მოსწავლეებში ისე თქვა შინაგანი ძალების გააქტიურება და შეთავაზე მათ რომ შეექმნათ ბუკლეტი უმცროს კლასელებისათვის, თანატოლებისთვის და მათთვის გასაგები ენით აიხსნათ, თუ რატომ უნდა გაუფრთხილდეთ წყალს, რამდენად მნიშვნელოვანი რესურსია და რა ხერხები და გზები უნდა გამოვიყენოთ ისათვის, რომ შევძლოთ ყოველდღურად ბუნებრივ რესურსებზე ზრუნვა. ამავე დროს შევიხსენეთ ბუკლეტი, თუ როგორ მზარდება, როგორი დიზაინი გაქვს, ინფორმაცია როგორ უნდა დავიტანოთ და შეთავაზე მოსწავლეებს, რომ ისე შეიქმნათ ბუკლეტი და დაიტანოთ ინფორმაცია, რომ მათი უმცროს კლასელების და თანატოლებისთვის ის საინტერესო ყოფილიყო. მეორე ეტაპი ეს არის კომპლექსური დაავადების შინაარსზე მუშაობა. მოსწავლეებს გაჩვენებ ვიდეო რესურსი და ვიდეო რესურსის ჩვენების შემდეგ უკვე გაიმართა კითხვა პასუხი, თუ რა გზას გადის წყალი, სანამ უკანში მოხვდება, რამდენად რთულია წყლის გზა, სანამ ჩვენამდე სუფთა სახით მოვა, რა რესურსი იხარჯება სუფთა წყლის მისაღებად და რატომ უნდა დავზოგოთ ბუნებრივი რესურსი წყალი. კითხვა პასუხის შემდეგ უკვე მოსწავლებმა შექმნეს ნამუშევრები პატარა ნიშნულების გამოყენებით ასახის ის გზა, რომელსაც წყალი გადის, სანამ ჩვენს უკანამდე მოაღწევს და ჩვენ ასევე ყველა ის რესურსი, რომელიც აუცილებელი არის ამისათვის და ნათლად წარმოაჩინეს, რომ იმისათვის, რომ ჩვენ სუფთა სახით მივიღოთ წყალი, აუცილებელია, რომ ჯერ ბუნებაში არსებობდეს ბუნებრივი რესურსი, შემდეგ აუცილებელია შეიქმნას მატერიალური ფაზა იმისათვის, რომ მოხდეს წყლის დამუშავება, გაწმინდა და ადამიანური რესურსი, რომლებიც ქმნიან სწორედ აი ამ სუფთა წყალს და ასევე აღნიშნეს, რომ საკმაოდ რთული პროცესი არის სუფთა წყლის მიღება. შემდეგ აქტიობა გახდათ ის ვიდეო რესურსის ჩვენება, რომელიც შემდეგაც გაიმართა დისკუსია, რატომ არის აუცილებელი გაუფრთხილდეთ ბუნებრივ რესურსს წყალს, რა საფრთხე შეიძლება ესე ვთქვათ დაემუქროს ადამიანებს ცოცხალ სამყაროს, თუ არ გაუფრთხილდებით ამ მნიშვნელოვან ბუნებრივ რესურსს. დაკმოსწავლებმა ისაუბრეს, რომ წყალი მნიშვნელოვანი ბუნებრივი რესურსია ნებისმიერი ცოცხალი ორგანიზმისთვის, რომელიც ამოწურვადია და აუცილებელია, რომ გაუფრთხილდეთ მას და თუ არ გაუფრთხილდებით წყალს, შეიძლება დედამიწაც უსიცოცხლო პლანეტად გადაიქცეს. ასევე გაიხსენეს ის, რომ არსებობს ქვეყნები, სადაც ადამიანებს უჭირთ სუფთა წყლის მიღება და რამდენიმე კილომეტრის გავლა სჭირდებათ ამისათვის და აი ესეთი მდგომარეობა რომ არ შეიქმნას, აუცილებელი არის რომ გაუფრთხილდეთ ბუნებრივ რესურსებს. ასევე აღნიშნეს ბუნების მეტყველებაში მიღებული ცოდნა, რომ მართალია დედამიწის უდიდესი ნაწილი წყალს უჭირავს, მაგრამ სასმელად ვარგისი წყალი დედამიწაზე ძალიან მცირე რაოდენობით არის.
მუშაობის დროს კომპლექსურზე დავალებაზე მუშაობის დროს მოსწავლეებმა გაიაზრეს რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანის ჩართულობა და ზრუნვა გარემოზე და ჩემი მიზანიც სწორედ ის იყო რომ მოსწავლეებს სამიზნით ცნება ზრუნვის ფარგლებში გაიაზრებინათ სწორედ ეს კომპლექსური დავალება. დისკუსიის შემდეგ მოსწავლეებმა შექმნეს უკვე ნამუშევრები სადაც აჩვენეს ის გზები და ხერხები რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია დავზოგოთ ბუნებრივი რესურსი წყალი და აჩვენეს ის რომ ადამიანს მათ შორის ბავშვებსაც მათ თანატოლებსაც შეუძლიათ ყოველდღიურად იზრუნონ ბუნებრივი რესურსების დაზოგვას. განმავითარებელი შეფასება მივეცი მოსწავლეებს აღწერილობა მოსწავლეს შეუძლია გაიგოს რომ წყალი მნიშვნელოვანი ბუნებრივი რესურსია რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ცოცხალი სამყაროსთვის რომელსაც დაზოგვა სჭირდება რადგან მისი მარაგი დედამიწაზე ამომწორავი არაა შეუძლია გადმოსცეს ის გზა რომელსაც წყალი გადის სანამ უკანამდე მოაღწევს აღწევს რესურსებს ადამიანური მატერიალური ბუნებრივი რომელიც საჭიროა სუფთაწყლის მისაღებად და გასცეს რეკომენდაციებს თუ როგორ შეუძლია იზრუნოს საზოგადოების თითოეულმა წევრმა ბუნებრივ რესურსებზე შეუძლია ინფორმაციის ორგანიზება და საინტერესოდ გადმოცემა. განმავითარებელი კომენტარი სწორად გაიგო კომპლექსური დავალების პირობა. ბუკლეტში ჩანს, რომ წყალი მნიშვნელოვანი ბუნებრივი რესურსია, რომელსაც სჭირდება დაცვა, რადგან წყალი ამოუწურავი რესურსი არა, ასევე ასახულია გზა, რომელსაც გადის წყალი სანამ უკანამდე მოაღწევს და დასახულია გზები თუ როგორ შეიძლება იზრუნოს საზოგადოების თითოეულმა წევრმა ბუნებრივი რესურსების კონტროლ გამოყენებაზე. ბუკლეტში ინფორმაცია ორგანიზებულად გვაქვს განთავსებული გაფორმებული ნახატებით და ნიშნულებით, რაც უფრო საინტერესოს ხდის მას მკითხველისთვის. შემდეგი ნამუშევარი მოსწავლეს შეუძლია აღწერილობა განმავითარებელი შეფასების მოსწავლეს შეუძლია ინფორმაციის ორგანიზება და საინტერესოდ გადმოცემა შეუძლია გაიგოს რომ წყალი მნიშვნელოვანი ბუნებრივი რესურსია რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ცოცხალი სამყაროსთვის რომელსაც დაზოგვა სჭირდება რადგან მისი მარაგი დედამიწაზე ამოუწურავი არა შეუძლია გადმოსცეს ის გზა რომელსაც წყალი გადის სანამ უკანამდე მოაღწევს ვერ სახავს გზებს თუ როგორ შეუძლია იზრუნოს საზოგადოების თითოეულმა წევრმა ბუნებრივ რესურსებზე. შენ მიერ შესრულებული კომპლექსურ დავალებაში ინფორმაცია ორგანიზებულად გვაქვს განთავსებული ბუკლეტში ჩანს, რომ წყალი მნიშვნელოვანი ბუნებრივი რესურსია ცოცხალი სამყაროსთვის, რომელსაც დაზოგვა სჭირდება, არის ნაჩვენები თუ რა გზას გადის წყალი უკანამდე, რა რესურსია ამისთვის საჭირო, მაგრამ არ არის ნაჩვენები რჩევები და რეკომენდაციები თუ როგორ შეიძლება საზოგადოების თითოეულ წევრმა მათ შორის შენც იზრუნო ბუნებრივი რესურსების დაზოგვას. კომპლექსურ დავალებას მუშაობის დროს გამოვლენილი სირთულეები და მიღწევები. სირთულეები გახდათ ის, რომ როდესაც კომპლექსური დავალება შევთავაზე მოსწავლეებს თანაც შეექმნათ ის უმცროს კლასელების და თანატოლებისთვის საინტერესოდ, რომ მათთვის საინტერესო ყოფილიყო, თითქმის მოსწავლე განაცხადა, რომ ისი ნამუშევარი საინტერესო არ იქნებოდა, იმიტომ რომ ასე შეუძლია ლამაზად ხატვა და უმცროს კლასელებს პატარებს მისი ნამუშევარი მხოლოდ დატანილი ინფორმაცია არ მოეწონებოდა. შეთავაზე რომ კომპლექსური დავალება განეხორციელებინა საოფისე პროგრამა ვორდის გამოყენებით, რომელიც ვიცოდი რომ იცოდა რადგანაც ისინი სწავლობენ ის ძანომ კომპიუტერულ ტექნოლოგიებს სკოლაში და სწორედ მან შეასრულა კომპლექსური დავალება საოფისე პროგრამა ვორდის გამოყენებით და მისი ნამუშევარიც ჩვენები მქონდა მოსწავლეთა ნამუშევრების დროს. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობას მოსწავლეები დიდი მონდომები ჩაუდგნენ გამოიყენეს ბუნების მეტყველებაში მიღებული ცოდნა და მასზე დაყრდნობით ნაბიჯნაბით მივიდნენ საბოლოო ეტაპამდე და შექმნეს ბუკლეტი თანატოლებისთვის პრეზენტაციისას ნათლად და გასაგებად ისაუბრეს თუ რატომ არის წყალი მნიშვნელოვანი რესურსი, რატომ სჭირდება ზრუნვა და მოფრთხილება, ასევე ყურადღება გაამახვილეს საზოგადოების თითოეული წევრის პასუხისმგებლობაზე, მათ შორის თავიანთ როლზე გარემოს დაცვის საკითხებში და აღნიშნეს რომ მიღებულ ცოდნას ისინი გამოიყენებენ ყოველდღიურ ცხოვრებაში და იზრუნებენ გარემოს დაცვაზე. სულ ეს იყო რა, რაც მინდოდა რომ მეთქვა. მადლობა ყურადღებისთვის.